ჩემს ოჯახში საშობაო ორცხობილების მომზადება ტრადიციად იქცა. ახალი წლის პერიოდში ყოველთვის ორჯერ მაინც ვაკეთებთ და ეს რეცეპტი არის ძალიან ადვილი. შაქარი გვჭირდება მხოლოდ თაფლი, სუნელები, ქვილი და ერთი კვერცხი და 1 საათი უნდა დავასვენოთ მაცივარში ცომი, მორჩა და სოდა. თუ დაგაინტერესებთ, მე რეცეპტს დავწერეთ დეტალურად. ძალიან გემრიელები გამოგვივიდა 180 გრადუსზე 10 წუთი მქონდა დაყოვნებული. მაქსიმეს ჩაეძინა სხვათა შორის და ძალიან გული დამწყდა, ის როგორ ელოდებოდა და ეს ცომის შენახული მაქვს და რომ გაიღვიძებს დილით მასთან ერთად კიდევ ხელახლა გამოვაცხობ, იმიტომ რომ აი ეს ფორმების გამოჭრა რაღაცნაირად ყვებედნიერებს და სიხარულს და სიყვარულს აფრქვევს ჩვენს გარშემო და ძალიან მინდა რომ ესეთი ტკბილი მოგონებები დარჩეთ ჩემს შვილებს, რაც უნდა დაღლილი ვიყო, ასეთი აქტივობები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასე რომ ეხლა არის დილის 7 საათი, ვოისვადებ ამ ვიდეოს და წავედი, უნდა გავაკეთო გოზინაყი და მაგის ვიდეოსაც დავდებ. არადა როგორი ბედნიერი ვიყავი, მეგონა რომ იდეალური გოზინაყი გამომივიდო და ძალიან კარგად დავიწყე. ეს რეცეპტი სხვათა შორის TikTok-ზე ვნახე და მომეწონა. და გავაკეთებ თქო. ყველაფერი იდეალურად მიდიოდა, სამჯერ გადავადუღე თაფლი, გავაციე, შაქარის დაუმატე ბოლოს, მაგრამ ნახეთ რა მოხდა. ბოლო წუთმა ჯერ აქ დამეწვა, ძალიან მაღალ გრადუსზე გამიკეთებია. და მომიხალავს ნიგოზი და ძილის გადავარჩიე თეთრები. შემდეგ ბოლო წუთას დამეწვა. და ჩემი გოზინაყი განადგურდა. ესე იგი სამზარეულო არ არის ჩემი რაღაც დადებითი ხარე. და აი ესეთი გამოვიდა. ეხლა გავედი, უნდა ვიყიდო გოზინაყი. მაგრამ მგონია რომ გემრიელი იქნება. ხო და ესეც ჩემი არაკარგი გოზინაყი. გილოცავთ შობა ახალ წელს, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ ჩემო მეგობრებო. ძალიან კარგი, ლაღი, ბედნიერი წელი გქონოდეს და ყველა ოცნება რამე თუ გქონდა წინა წელს, პრობლემები თავზე საყრელი, გამქრალი იყოს და ბედნიერი წელი გქონოდეს. ძალიან მიყვარხართ და მადლობა თამოსკინზე, თამოკოსმეტიკის მოხმარებლებო, რო ხართ ერთგული მომხმარებლები, მიყვარხართ ძალიან და თქვენ ჩემო გამომწერებო და ყველა იმ ადამიანს მადლობას ვუხდი, ვინც გვერდში მიდგეხართ, კომენტარებში, უბრალოდ რომ ხვდებით ხოლმე ქუჩაში და ასეთ სიყვარულს და სიხარულს მჩუქნით. ძალიან მიყვარხართ.